questa nuova tentazione per il sacco sentimentale mi sa che oltre a una degradazione massima o sa parlamento a ciò ne bis a zero di anisata un problema di stis me ora ci vuole tu anche se usa un altro meriz a sacco tu sa che gas dei giurista associazioni mi era risponsa deboli da adesso ma ci sto un rada ma le organizzazioni sa nel tipo si deve anche ci stanno a Torre Nicola sotto i casi questo però mi sa un vecchio Nicolas No, mo che siamo i Brit, ma dopo interessi stessi. Nicolas, spero che fosse da che so, sai, non so cosa dicevo, ma sotto tavola, però da un diretto concorrente da Samartin, varie machine di Nero, se ne sa, c'è una campagna di periodi, c'è un kit fatto, c'è un detalhe, Ripeto, no, c'è un'organizzazione, Sakartvelos Akhalgazda, Jurista Associazione, Arcevni, Psakurdeba, Tsra Regionuli Officis Meshoobit, Faktiurat, Mteli Kwernis Mashtabit, და სულაღაც რამდენიმე დღის წინ ჩვენ გამოვაქვეყნეთ უკვე მეორე შუალედური ანგარიში, რომელშიც ასახულია ოფიციალური წინასაარჩევნო პერიოდის დაწყებამდე დროის მონაკვეთი და ეს ანგარიში მოიცავს კონკრეტულად ივლისისა და აგვისტოს თვეებში ორგანიზაციის მიერ იდენტიფიცირებულ იმგვარ შემთხვევებს, რომლებიც ქმნიან უარყოფით ტენდენციებს, ან იმთავითვე კონკრეტული შემთხვევა შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, სამართლებრივი დარღვევა ერთი სიტყვით ყველა ისეთ ტენდენციას თუ შემთხვევას, რომელიც ნეგატიურად აისახება ზოგადად წინასაარჩევნო გარემოზე. რაც შეეხება ზოგად ტენდენციას, ნუ ჩვენ ერთი კვირის წინ დაახლოებით პრესკონფერენციაც ჰქონდა, სადაც აქცენტი გავაკეთეთ სამსახურიდან სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლების შემთხვევებზე, მათ შორის კონკრეტულად ამ ანგარიშიც საუბარია ერთ ასეთ ფაქტზე, რომელიც საანგარიშო პერიოდიდან გამომდინარე ამ დროის მონაკვეთში მოექცა, ასევე უკვე მომდევნო ანგარიში, მესამე შუალედური ანგარიში, რომელიც უკვე ოფიციალურ პერიოდს მოიცავს, ასევე იქნება საუბარი სხვა ისეთ შემთხვევებზე, სადაც პოლიტიკური მოტივი იკვეთება და ჩვენ ჯერ კიდევ მუშაობის პროცესში ვართ ამ საქმეებთან მიმართებაში. ზოგადად, ნუ ანგარიში არაერთ ასე ვთქვათ ტენდენციაზე არის საუბარი, მათ შორის პოლიტიკოსთა მიმართ განხორციელებული ძალადობის და აგიტაციაში ხელშეშლის ფაქტები ჩვენი აზრით შეიძლება გამორჩეულად შემაშფოთებელიც იყოს, ვინაიდან მოგეხსენება სამართლიანი და თავისუფალი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფა რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად და ამგვარი გარემოს უზრუნველყოფა შეუძლებელი იქნება იმ პირობებში, როდესაც პოლიტიკოსებს თუ უშუალოდ საქმე პოლიტიკოსებს არ მიეცემათ შესაძლებლობა ასე ვთქვათ, შვიდ არაძალადობრივ გარემოში წარმართონ თავიანთი საქმიანობა თუ აგიტაციის პროცესი და ბუნებრივია ამ თვალსაზრისით ჩვენი აზრით უმნიშვნელოვანესი როლი აკისრია შესაბამის სახელმწიფო უწყებებს, რომლებთაც მართებთ პლისიერი და რასაცაა ობიექტური რეაგირება, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში რაღაცნაირად საზოგადოებამ შეიძლება ეს წახალისებათაც კი აღიქვას და იმგვარ პოლარიზებულ გარემოში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და მთელი წინასაარჩევნო გარემო ფაქტიურად ამ პოლარიზაციის ფონზე მიმდინარეობს, რა თქმა უნდა არჩევნების მოახლოებასთან ერთად, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით სახიფათო შეიძლება იყოს ამგვარი ქმედებების, ამგვარ ქმედებებზე არაჯეროვანი რეაგირება და ასე ვთქვათ, ამან შეიძლება პროცესები კიდევ უფრო ესკალაციისკენ წაიყვანოს, რაც რა თქმა უნდა დამაზიანებელი იქნება საარჩევნო გარემოსთვის. მადლობა. აი, გავაცანოთ კონსულებს და არის გარკვეული შემთხვევები, რომლებიც არ არის ახალი და თქვა წინ არჩევნებზეც ფონდის გავსახის დარღვევას ჰქონია ადგილი სხვა ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებას მართველი გუნდის მხრიდან. აი, როგორ გითხრათ, რა ფორმით, ასე თქვათ, რა ტენდენცია იკვეთება, რა ფორმით იყენებს დღეს მართველი გუნდის ადმინისტრაციულ რესურსს? კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, მეორე შუალედურ ანგარიშშიც უარყოფითად არის შეფასებული იმგვარი პრაქტიკები, რომლებიც შლის ზღვარს მართულ პარტიასა და სახელმწიფოს შორის. Ну, ეს შეიძლება კონკრეტულ შემთხვევებში საარჩევნო პერიოდის განმავლობაში უკვე დაკვალიფიცირდეს როგორც სამართლებრივად კონკრეტულად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, თუმცა ამის მიღმაც, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არის და მაგალითად ამ შემთხვევაში შეიძლება გავიხსენოთ კონკრეტული შემთხვევა, როდესაც ხდებოდა საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული პირების ორგანიზებული მობილიზება მართველი პარტიის წინასაარჩევნო ღონისძიებაზე. Ну, ამაზე ვამახვილებ ყურადღებას იქიდან გამომდინარე, რომ
კონკრეტულ პირებს მიეწოდათ ინფორმაცია, თითქოს ისინი უნდა წასულიყვნენ მაგალითად მთავრობის წარმომადგენლებთან შესახვედრად, ხო? Ну ესე ერთი სიტყვით შეიძლება პრინციპში რომ შევხედოთ, ნამდვილად იყვნენ იქ ხელისუფლების წარმომადგენლები, თუმცა ბუნებრივია ამგვარი მოწოდება შეიცავს მანიპულაციურ ელემენტს, ვინაიდან ერთი საკითხია, როცა ადამიანს შენ კონკრეტული ადგილობრივი ხელისუფლების თანამდებობის პირი ეუბნება, რომ უნდა შეხვდეს ის თბილისიდან პირობითად ჩამოსულ მთავრობის წარმომადგენელს, და მეორეა, რომ ეს ადამიანი რეალურად აღმოჩნდება კონკრეტული პარტიის პარტიულ ღონისძიებაზე, ხო? Ну, ცხადია, ამგვარი შემთხვევები თავისთავად პრობლემურია, როგორც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, და აქ არის პრობლემური როგორც წესი ის, რომ ამ ადამიანის მობილიზება ხდება სხვადასხვა მანიპულაციური ხერხებით, მათ შორის ჩართულია საქმეში ზემდგომი თანამდებობის პირები, რომლებთანაც რაღაცნაირად ამ ადამიანებს შეიძლება ქონდეთ, ასე ვთქვათ, პიროვნული მოწიწება თუ უშუალოდ სამსახურებრივი დაქვემდებარება, ეს უკვე არის პირდაპირ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნების დარღვევა. რა თქმა უნდა, ზოგადად საჯარო სამსახურში დასაქმებულ ადამიანს არ აქვს აკრძალული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გემოვნების გამოხატვა თუ საჯარო ღონისძიებაში მონაწილეობა. Ну, ამ შემთხვევაში აქ საუბარია იმ პრაქტიკაზე და იმ კონტექსტზე, რაც არის უშუალოდ საქართველოში. Ну, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით ასევე, რა თქმა უნდა, შეიძლება ხაზი გაესვას იმ მასშტაბურ პროექტებს, რომელიც ამა თუ იმ ფორმით ეს იყო შემდეგი კითხვა. ერთ-ერთი ფორმა არის სხვა მასშტაბური პროექტების დაწყება მაინც და მაინც წინა საარჩევნო პერიოდში. აი, როგორ მომართოთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, თქვათ, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობების, ასევე ზოგადად ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა და მათი ძირითადი საქმიანობა, ხო? აი, გარკვეულ ადმინისტრაციების გამოკლებით სპეციფიკიდან გამომდინარე. როგორ მომართოთ, ასე თქვათ, რა კავშირი აქვს ასე თქვათ გახშირებული და გამრავლებული ინფრასტრუქტურული პროექტებს, როგორც მცირე ესენ სხვებს, წინა საარჩევნო პერიოდთან, და რა სახის მანიპულაცია ასე თქვათ შეიძლება გამოიწვიოს თქვათ წინა საარჩევნო პერიოდში აღმართულების თვალში და მათ გადაწყვეტილებაზე რა გავლენა შეიძლება მიიქონდეს? კი, ნამდვილად ამგვარი პროექტები, ესე ვთქვათ, განსაკუთრებით აქტიურდება ხოლმე არჩევნების წინა პერიოდში, რაც ბუნებრივია. ახლა სხვა მანიპულაციაზე რომ ესე არ ვიმარჩიელოთ, ბუნებრივია, რომ ამ მრჩეველი თავის მადლიერებას როგორც წესი საარჩევნო უნასთან გამოხატავს. იგივე შეიძლება ვახსენოთ მასშტაბური ამნისტიის კანონპროექტი, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ საბოლოოდ იქნა მიღებული. Ну, თავისთავად ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ამნისტია არის სახელმწიფოს მხრიდან ჰუმანური აქტი და ჩვენ თავისთავად ამის წინააღმდეგი ვერ ვიქნებით, თუმცა ძალიან გულუბრყვილოები უნდა ვიყოთ, რომ ვიფიქროთ თითქოს ეს სრულიად შემთხვევით არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, ან უფრო ნაკლები დროით ადრე იქნა მიღებული, და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც ჩვენ ველით, რომ ასე ვთქვათ, ამნისტირებული ადამიანები ამა თუ იმ ფორმით, ყველაზე მარტივ შემთხვევაში უბრალოდ თავისი ხმის უფლებით, მადლიერებას სწორედ საარჩევნო ურნასთან გამოხატავენ მართველი პარტიის მიმართ, რაც რა თქმა უნდა პრობლემურია, და როგორც აღნიშნე, ამგვარი ქმედებები შლის ზღვარს მართველ პარტიასა და სახელმწიფოს შორის. Ну, სახელმწიფოს თავისთავად თქვენც აღნიშნეთ, რომ ისედაც აქვს მოვალეობა, რომ განახორციელოს გარკვეული დაკისრებული მოვალეობები, ეს იქნება ინფრასტრუქტურული თუ სხვა სახის. ბუნებრივია, საარჩევნო პერიოდში სახელმწიფო ვერ შეაჩერებს თავის ფუნქციონირებას, თუმცა არის გარკვეული, ესე ვთქვათ, იმგვარი ნათელი მაგალითები, სადაც ამგვარი манипуляციური мотиви აშკარა არის, და იგივე ესე ვთქვათ, ამნისტიის აქტი, რა თქმა უნდა, სახელმწიფო შეეძლო ნებისმიერ სხვა დროს გამოეცა, და აქ ესე ვთქვათ პრობლემა არ იქნებოდა, და ჩვენ შეიძლება უბრალოდ გვემსჯელა კონკრეტულ მუხლებზე, რომ რას მოიცავს ეს კონკრეტული კანონპროექტი, და არა იმაზე, რომ ეს არის გათვლილი ამ მრჩევლის გულის მოსაკებად. აი, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზეც კიდე ერთხელ პრინციპში ასაკითხეთ. გაზრდილი შტატები, რომლებიც განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში ხედავთ რომ ემატება რაღაცა წარმოუდგენელი რაოდენობის და არასაჭირო შტატები აიპებს თუ თქვათ სხვა სამსახურებს. აი, ამაზეც რო გითხრათ, როგორც ვიცით, თქვენი კვლევა შეეხო ახალციხის და ადიგენის მუნიციპალიტეტებსაც, სადაც, როგორც მახსოვს, დაახლოებით 15-მდე
შტატი არის რამდენიმე აეპში დამატებული. ზოგადად ის სურათი როგორი არის ქვეყნის მასშტაბით, რამდენ მასშტაბურია, თქვათ, ხო, ამ ხლიკის გამოყენება თუ შეიძლება ასე უწოდოთ. ჩვენი ანგარიშის სპეციფიკიდან გამომდინარე და კვლევის მეთოდიდან გამომდინარე გარკვეულწილად დაფიქსირდა შტატების და რაც ჩვენ ანგარიში ავსახეთ კიდევაც, რომ გითხრათ რომ ეს არის რაღაცა განსაკუთრებული მასშტაბის და ესეთი, ესე ვთქვათ, არ გვინახავს აქამდე ნამდვილად მოგატყუებთ, ზოგადად მოგეხსენებათ არაერთ სხვადასხვა ტიპის დასაქმების პროგრამას ახორციელებს სახელმწიფო ისედაც რუტინულათაც და რა თქმა უნდა იმ ადამიანთა, ესე ვთქვათ, მადლიერებაც მართველი პარტიის ჯიბეში არის, ესე ბრჭყალებში თუ ჩავსვავთ. ნუ არის სხვადასხვანაირი, კონკრეტულად ამ ანგარიში მაგალითად ჩვენ გვაქვს შემთხვევა, როდესაც კონკრეტული ბიბლიოთეკარები წიგნებთან ერთად დაატარებენ თან მართველი პარტიის პროკლამაციებს და შესაბამის გაზეთებს, სადაც გამოსახული არის მართველი პარტიის პოლიტიკოსები და სახეები, ხო? ანუ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული და მთლიანობაში ქმნის ისეთ სურათს, რომ საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანები და ის ადამიანები, რომლებიც ბიუჯეტიდან იღებენ ხელფას, რაღაცნაირად აღმოჩნდებიან ხოლმე, ასე ვთქვათ, მართველი პარტიის გავლენის ქვეშ. ეს იქნება მოწყობით, ეწოლით თუ რაღაცნაირად ეს ადამიანები ზოგჯერ თავად თვლიან თავს ვალდებულად, რომ რაღაცნაირად ანგარიში უნდა გაუწიონ სახელისუფლებო პარტიას, რაც რა თქმა უნდა ესე არ არის და საჯარო სექტორში სამსახური ბუნებრივია, პირველ რიგში ემყარება პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპს და მე მინდა მოუწოდო თითოეულ ადამიანს, რომ მათ იცოდნენ თავისი უფლებები და ასე ვთქვათ, არ დაექვემდებარონ არანაირ ზეწოლას, ეს იქნება ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან თუ ნებისმიერ სხვა ადამიანის მხრიდან, რომელიც მათ გარკვეულ ამგვარ პარტიულ ვალდებულებებზე შეიძლება აკეთებდეს მინიშნებას. ხო, აი, პრინციპში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადამიანებს ჰქონიათ ხოლმე, რომ თქვათ, უნდა შეასრულონ ყველა ის დავალება, რასაც ისინი მათი ხელმძღვანელებისგან მოითხოვენ და ამ დროს მათ აქვთ ხელშეკრულება, სადაც ეს არ წერია და მათ აქვთ ბუნებრივი, თქვათ, ხო, არასაჯერო დავალებაზე უარის თავისუფლება და ამის გამო მათ ვერავინ ვერ განათავისუფლებს სამსახურიდან და თუ კი მაინც ჰქონდა ასეთ შემთხვევას ადგილი, არსებობს ამისთვის სასამართლო და იქ შეუძლია თავიანთი უფლებების დაცვა. აი, რა თქმა უნდა, შეუძლებელი და ჩვენი შეუძლებელი. ძალებით რაც შეგვიძლია მზადვართ, რომ ესეთ შემთხვევებზე დავეხმაროთ ადამიანებს კონსულტაციით როგორც მინიმუმ. მადლობა. აი, შეუძლებელი არ შევეხოთ რუსულ კანონს და მის ეფექტებს, როგორც ასე თქვა, ქვეყანაზე, ისე თქვათ კონკრეტულად ამ შემთხვევაში წინასაარჩევნო პერიოდზე. თუ არის გამოკვეთილი უკვე რაიმე ეფექტი, რაც გამოიწვია რუსული კანონის მიღებამ და ამოქმედება ქვეყანაში? ნუ ჩვენ პირველ შუალედური ანგარიში დავიწყეთ სწორედ რუსულ კანონზე საუბრით, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად გასული წლების პრაქტიკა შევცვალეთ და მივიჩნიეთ, რომ პირველ შუალედურ ანგარიში უკვე შედარებით ცელი ფორმით უნდა ყოფილიყო პოლიტიკური კონტექსტი წარმოდგენილი, რის იმ, ასე ვთქვათ, ნაწილიც არის რუსული კანონი და ის თანდევი პროცესები, აქციები, ადამიანების მიმართ ფიზიკური აგრესია თუ ეს რაღაცა ნახევრად სახუმარო ზარები, სადაც გვირეკავდნენ და რაღაცნაირად შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. ნუ ბუნებრივია, ეს არის საარჩევნო კონტექსტის ნაწილი და ჩვენ ამ პროცესებს ვერ განვიხილავთ როგორც რაღაც ამოგლეჯილს, რომელმაც ჩაიარა და ჩვენ ეს ყველაფერი აღარ გვახსოვს. რა თქმა უნდა, ეს პროცესები არის, როგორც თქვი, საარჩევნო პროცესის ნაწილი. ჯერ კიდევ ჩვენ ველოდებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და ხო, არ ვიცით რეალურად ვართ მოლოდინის რეჟიმში. ხო, ამ შემთხვევაში თავშევიკავ რაღაცა წინასწარი ვარაუდების გამოთმისგან, იმედი მაქვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტინება გარკვეულწილად მაინც, ესე ვთქვათ, შემამსუბუქებელი იქნება ზოგადად სექტორისთვის და საარჩევნო გარემოსთვისაც, ბუნებრივია. ნამდვილად. და ბოლოს კითხავთ პარტიების აკრძალვის ინიციატივაზე, რომელიც მართველმა გუნდმა გააჟღერა. თქვენ სამგარეშოც ახალგაზრდებს არის ნათქვამი, რომ მსგავსი სახის ინიციატივაც და გადაწყვეტილებაც ეწინააღმდეგება დემოკრატიულ პრინციპებს და აქვს, ექნება ძალიან ცუდი გავლენა როგორც ქვეყნის რეპუტაციაზე, ისევე თქვათ
ქვეყნის შიდა მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს. აი როში რო გითხრათ, რა გამოთქვა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რატომ არის ასე ვთქვათ ეს ინიციატივა საფრთხის შემცველი? Ну, в первую очередь, ქართული კანონმდებლობის და საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით პარტიის აკრძალვის ერთადერთი გზა არის საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვა და ბუნებრივია ერთადერთი ორგანო შეიძლება იყოს საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც იმსჯელებს და ну, საკმაოდ ესე იგი მაღალი სტანდარტით საჭიროების და ამ სტანდარტის დაკმაყოფილების შემთხვევაში ასევე კონსტიტუციაში გაწერილი კონკრეტული კრიტერიუმების სახეზე არსებობის შემთხვევაში შესაძლებელია დადგეს ესეთი სამართლებრივი შედეგი, რაც პარტიის აკრძალვას გულისხმობს. Ну, ბუნებრივია ამ შემთხვევაში მართველ პარტიას აქვს ყველანაირი რესურსი მიმართოს სასამართლოს, თუ მას ამგვარი სამართლებრივი პროცესის წარმოება სურს, მას არ აქვს არანაირი წინაღობა ამ თვალსაზრისით. თუმცა აქაც მე ვფიქრობ, რომ საქმე გვაქვს მანიპულაციასთან, რომელიც გათვლილია იმაზე, რომ რაღაცნაირად ოპოზიციულად განწყობილი ამომრჩეველში დათესოს ნიჰილიზმი, ხო? რომ ადამიანმა იფიქროს, ესე იგი, რა აზრი აქვს ჩემს არჩევნებზე მისვლას, თუ ის პარტია, რომელიც შეიძლება ჩემი ერ იყოს ხარდაჭერილი, შესაძლებელია საერთოდ გაუქმდეს, ხო? ეს არის ერთი ვარიანტი. ნუ მეორე ვარიანტი არის, რომ მართლაც ჩაფიქრებული არის რაღაცა ტიპის საკანონმდებლო კონსტიტუციური ცვლილება, რომელიც ნუ კიდე ცალკე განხილვის თემა არის და რა თქმა უნდა პოზიტიური მოლოდინები არც ამ თვალსაზრისით არ შეიძლება ჰქონდეს. მადლობა. პრინციპში ჩვენ და ჩაწერა გასასურს მივახრო და დიდი მადლობა გადაგვიხადეთ საინტერესო საუბრისთვის და თქვენი კვლევის ჩვენი მაყურებლისთვის, ასმენელისთვის, გაცნობისთვის. მაყურებლის გაცნობას შევახსენებ, რომ გადაცემაში გვერდებოდა საქართველოს ახალგაზრდეობის ასოციაციის ანალიტიკოსი და შოლედური ანგარიშის თანაავტორი ნიკოლოზ ოდიკაძე. მადლობა ნიკოლოზ. მადლობა თქვენ.